თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოწონებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად. გამარჯობა პირდაპირ ეთერშია Georgian <laughs> Times-ი. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკასეხნიაშურთან ერთად, რატომ უწოდეს პოლიტიკური პარტიების ნაცილს დაშლილებს, რა გეგმები აქვს თავად დიდ პოლიტიკაში, რატომ გადაწყვიტა ქალაქის მერის კანდიდატად ადვოკატ საზახატიაშ ის მხარდაჭერა, რას აპირებს წინასარჩემოთ ვისთან გააფორმებს ალიანს, როგორ აფასებს მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს, დღევანდელი დროული დიალოგის სტუმარი, როგორც ვაანონსებდით, გახლავთ ბატონი კახაკუკავა, თავის უფალი საქართველოს ლიდერი ჩვენთან სტუდიაშია. ბატონ კახა, მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოწვიეთ. მადლობთ თქვენ მოწვევისთვის. ა ბატონ კახა, მართალია თქვენ არბჯანდებით საპარლამენტო პარტია, მაგრამ ოპოზიციურ მოლაპარაკებებს გარკვეულად აკურთდებოდით, იღებდით მონაწილეობას თუნდაც დამკურებლის ფორმატი და როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ მოახერხა ოპოზიციამ ერთიანობის შეנარჩუნება, საჯამში ეროვნული მოძრაობის კახთა იძულებული რომ ასე ვთქვათ, შესულიყო პარლამენტში, თუ არ ვიცი რითი იყოს გამპირობებული, და თქვენი გადასახედი და რამდენად სწორად მოიქცნენ პარ აქტიები, შესაძლოა პარლამენტში და აი იმ 6-თვიანი тайმაუტის და ლუფტის შემდეგ შევიდნენ მაინც პარლამენტში. ფაქტობრივად აღიარეს მაინც მასის ილიგიტიმაცია. მადლობა დიდი კიდევ ერთხელ ეთერში მოწვევისთვის. წარმატებებს გისურვებთ პირველად ვარ სტუდიაში. დიახ. აა ხო ნუ რამდენს სწორედ მოიხსენებს რთული სათქმელი არის ხა იმიტომ რომ ეს ალბათ უფრო მოвлиს გადასახედიდან გამოჩდება ყველა ცდილობს რომ შედეგზე ორი დაებული დაცვატელობა მიიღოს ჩვენ როცა ვიყავით ანალოგიურ ვითარებაში 2008 წელს გახსოთ თქვენი ماشინო მოოპოზიციონ ბოიკოტი გამოიცხადა პარლამენტს და მაშინ დეპუტატების უმრავლესობა მას ბოიკოტის პრინციპი დაიწოა 4 წლის მანძილზე. კი ბატონო. თუმცა, ეხლა როგორ გითხრათ, აი მორალურად ბევრი ამბობს, რომ ის უფრო გამართლებული ნაბიჯი იყო, თუმცა მაშინაც გააკრიტიკებდნენ და შემდგომაც რომ შედეგობრივად ამან დაუშვა ის შედეგი არ გამოიღო. რწული საქმეები არის დღეს ალბათ ეს გამოჩდება უფრო ამარჩევნების გაისად თუ იქნება ადამიანების საპარლამენტო არჩევნები რამდენად წაადგება ეს იმ პროცესს რაც ნაციონალური მოძრობა დაისახა მიზნად. საერთოდ ნაციონალური მოძრობა არის ძალიან განსხვავებული და განსაკუთრებული ორგანიზაცია მას თავისი განსაკუთრებული ხედვაა ყველა საკითხზე რომელშიც შემთხვევაში განსხვავდება და არჩენი ოპოზიციური პარტიების ხედვისგან მე პირადად არ ვფიქრობ და არ მგონია რომ მათ კონდენს იმისი რესურსი, რასაც ქვია ხელისუფლების შეცვლა, თუმცა მეურეს ვხრევ ნუ ფაქტია, რომ ეს ყველაზე რეიტინგული პოლიტიკური ძალაა და გარკვეულ როლს პოლიტიკურ პროცესში ასრულებს. ამიტომ, სწორია თუ არასწორია, გააჩნია ვისი განცხადებით. კი ბატონო. აი, ზოგადად, როდესაც ამომრჩეველს თქვა 6 situation <mimit> და ატარებ რუსთაველზე ხო, უბრალოდ რაღაცა ლოკალურ საპროტესტო აქციებს მართავ, მომართულია თითქოს ამომრჩეველი შემდგომ შემდგომ ერთგვა ფრუსტრირებას არ აક્ષადგილი რომ ამ შემთხვევაში უკვე პარტიები თუნდაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერები, ჩემთან საუბრისას ამბობენ რომ ეს გამარჯვებადი იყო იმით რომ მათი შესვლა რომ უკვე სხვა პარტიები შევიდნენ და აზრი ეკარგებოდა ბოიკოტის რეჟიმში ყოფნას მაგრამ ფაქტია რომ იმექსთი ან მა ბოიკოტმა მაიც განაპირობა ხო შარმიშელის დოკუმენტით თავისთავად არის ამისნაყოფი შენი აზრიც ადიყო უფრო შეცდომა დაშებული თავისთავად როგორც მთლიანად rato ვერ მიაღწია ოპოზიცია მა იმას, რასაც ქვია, ასე ვთქვათ, ხელახალი ვადამდელი არჩევნების საკეთCommandHandler-ი რაღაც ჩამკეტი მექანიზმი არის, ეხლა და ვითომ არის მოსალოდნელი, მაგრამ მაინც ანუ იმ ეტაპზე ვადამდელი არჩევნების საკეთხე ოცნებამ არ მიიღო დღის წესრიგში ფაქტია. ეი არ მეიყო ეს შეთანხმება თუ რა დავარქვა ჩალმშელი დოკუმენტი იყო რეალურად ევროპოლის მოშამავლებ მე და აფიქსირეს როგორც საჯებმა რეალურად რაც ხდებოდა მოიტანზე რაც იყო ხელისუფლების და ოპოზიციის ძალთა თანაბარობა ის ჩაწერეს ამ დოკუმენტში ხა ვერ ჩაიწერებოდა ამ დოკუმენტში ვერც ერთი და ვერც მეორე მხარი სუფთა გამარჯვებული და ნოკაუტი იმიტომ რომ არ იყო ეს რეალურად არის ყოი აი ეგეთი დაახლოებით პრესთან მიახლოებადი ვითარება და რეალურად თუ ვილაპარაკეთ ადგილობრივი არჩევნები არის ისევ სპორტისტერმის როლ დავესეს ხოთ გადათამაშება როცა უთხრეს ნუა კაი არ ვერც ერთმა ვადგანაც ვერ დასვით სუბთა მოგება საპარლამენტო არჩევნებზე აი იქნება ადგილობრივი არჩევნები და ვინც მოიგებს ის მოიგებს. დიახ. ეხლა ეს არ ნიშნავს რომელიმე მხარის უპირატობა გამარჯვებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ორივე სააქ შანსი შეიძლება დღევანდელი გადასახედიდან ასე ჩანდეს, რომ ხელისუფლების გარკვეული უპირატესობა ტაქტიკური მოიპოვა ამ შარმშელის დოკუმენტის, უბრალოდ პარლამენტის ბოიკოტის შეწყვეტის შემდგომ, ნუ თუმცა ნახოთ სამავლოდ პროტესები უდა აი, ოდესაც ეხლა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე რომ გადავიდეთ, ხახა, ოპოზიცია ამბობს, რომ აი, მაგალითად, თუნდაც ლელოს კონდა ეს ინიციატივა, რომ ყოფილიყო ერთiani კანდიდატი, თუნდაც არ ყოფილიყო ის რომელიმე პარტიის წევრი. აი, თქვენ مخარი დაუჭერთ მაგად ბატონ ზაზა ხატიაშულს ხომ უკვე დაყენებულია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე თბილისის მერად იყრის კანდიდეტს და ხომ არ ჯობდა თქვა და ირ როგორი ამართლებთ თქვენ სამ გადაწყვეტილებას რომ ერთიანი კანდიდატი ყолоდა ოპოზიციას უფრო მეტი შანსი და შესაძლებლობა ხომ არ არის ხელისუფლების ასე ვთქვათ ამარცხებისთვის ამარცხებელ ერთიან კანდიდატ შეიძლება იყოს ხოლმე უპარტიო და სწორედ ამიტომაც წარმოადგენთ ჩვენ ზაზა ხატიაშ ის კანდიდატურა და თქვით რომ იყოს საჯარო განხილვა ახლა შარდმიშელის დოკუმენტს ხომ და ერთი პრობლემა რომ კულუარში მოხდა ის შეთახმება ხელისფლევ ადამიან მე პარტიიდან ერთად იყო დავუშვათ რაღაც ფარულ კონსულტაციებში და რეალურად რა თქვა დილით შეიძლება იყოს ხარტუმასა ზოგობდა იმის რომ წინა დღეს არაფერი არ იყო და მე არ ვფიქრობ რომ სტორიი იქნება თუნდაც მე როგის კანდიდაზე ანალოგიურ ფორმატში შეთანხმება ამიტომ ჩვენ დავასახელილ ძაზახათიაშვილი და დავასაბუთეთ თუ რატომ უჭერთ ხარს მის კანდიდატურას თუ იქნება სხვა კანდიდატურა ჩვენ ასე ვთქვათ უფრო უკეთესი და უფრო მეტად ვინც პასუხობს ამ მოთხოვნებს ხა შენ არა ვარ დახურული კონსულტაციებისათვის მაგრამ ეხა ისრო პარტიული კანდიდატი ამარჩენებს ვერ მოიგებს და პარტიული კანდიდატი სირგლი კონსოლიდაცია ვერ შედგება ეს მე მგონი დღესავით ნათელია და საწოთ რამდენად მოახერხებს ის პარტიების ვერ მოახერხებენ უც პარლამენტში არიან ხომ კახა მე ვფიქრობ რომ სიმართლე რომ ვილაპარაკოთ ახ პრობლემა უფრო მიდის არა იმაზე რომ კანდიდატურაზე ვერ თავხდებით იქ იყო დაუშვათ იგივე მელიას კანდიდატურა შეიძლება ჰიპოთეტურად სხვა წofile რო გამ ძებнили იგივე ზაზას კანდიდატურაც არის რომელიც სონაზე შეთახმება რთული არ არის. აქ არის პრობლემა, ვინ როგორ ਖედოს თავი სტრატეგიულ ამოცანას რეალურად ყველა ლაპარაკობს ხელისუფლების ცვლილებაზე, მაგრამ ქვეცნობიერად შეიძლება ბევრი ოპოზიციური პარტია არც იყოს დაინტერესებული დღეს ხელისუფლების ცვლილებით. მაგalitad vadamdeli archenebi sheiloba sulats araqopdes lelos imito ro rogorts qlevebi amboben mas zalien ga ucirdeba imsi nakhvari khmebis aghibas rats miigres parlamento ese ese tseren ekha qolshiqt gardams ak aramartoreitingis vardnaze yasalbaro qolom kargad vitit rom zalien zviridajda es sa parlamento archenebi da sheiloba am partiebs romle sats ekha khazinda tatsarelebuli art maisda maisns sulats arechkarebat es vadamdeli sa parlamento archenebi meore momenti ari rats khdeba natsional mozroobobashi titon shignit am ძალიან საუბარს ბევრი ერიდება მაგრამ თუ ხელსფლება შეიძლება მაგალითად და მოიგებს თბილისის მერის არჩევნებს მელია, მაღალი ალბათობით მელიავე გახდება მომავალი ხელისუფლების მომავალი მთავრობის ლიდერიც და ამას თვითონაც ოპოზირო მოძრაობაში წყავს ბევრი ოპონენტი. მელია თუ მიხეલ სააკაშვილი ჩამოვა და უკვე თუ არა, იცი შენ, ახლა გახხოს პოლიტიკური პროცესებში დიდი ხანია აშკებ. მიხეલ სააკაშვილის ჯერჯერობით სტატუსით მაღლა დგას ვიდრე მელია, ხო ის არის ყოფილი პრეზიდენტი. ახლა თუ მელიო მოიგებს თბილისის მერის არჩევნებს, ყველავ ხვდებით რომ თავარი როლის შემოსრულებელი ხდება პოლიტიკური პროცესში მელია. და ის გახდება მერე პრემიერის და პრეზიდენტის და ჩანს ეს ეჭვიანობა შკარად როცა სააკაშვილი ამით დაინტერესებული არ არის და ხელისუფლების წვლილება იმ დათქმით რომ შეიძლება სხვა გახდეს პირველი პერი და არი თვითონ სააკაშვილი ამაზე გარკვეული ეჭვიანობა ჩემი აზრით შეიძლება ხო მწკწები ფორმაში მე არ ვესწრები სახელმწიფო უს და ამაზე ვერ ვისაუბრებ მაგრამ მე ესეთი შტაბეში დिलेბა მწება და ეს რო არ ყოფილიყო მე ვფიქრობ რომ ნამდვილად ეროვნულ მოძრაობას უნდა მიეცა მეილიასთვის ექსაშვალება რომ ის დამდგარიყო როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი თბილისის მერის არჩევნებს და მე ვფიქრობ ოპოზიციის ძალიან დიდი ნაკილი მას ხარს დაუჭერდა დაერ აა ანუ როგორ ფიქრობთ აი თავად ნიკამელია ამ განაცხადა რომ მე არ ვარო არ მაინტერესებს ეს მე ის არჩემ და ადრე ინტენსიურად იყო საუბრობს ხათ შორის დავით кирგიძაძემ ჩემთან ინტერვიუში და და დაასტура კიდევაც რომ დიდი ალბათობითო მელიას განвихილათო და უკრაინაში ვიზიტის შემდეგ ნიკამელია მის პოზიციებს შეცვალა ლოგიკურია? იმიტომ რომ რასაც თქsrcset მე გეუბნებით ეგ არ არის მარტო ფორმალური ამბავი რა ნომრით იყრის ის კენჭს თუ ის იყრის კენჭს როგორც პარტიული კანდიდატი ა შეიძლება მან მიიღოს საკმაოდ მაღალი ხარდაჯერი, მაგრამ სავარაუდოდ მას ძალიან გაუჭირდება კალაძის დამარცხება, იმიტომ რომ ნუ მოცემულობა ასეთია, ყველა კლუბები და ყველაზე მთავარი კლუბა მაინც არჩენებია, რომ ნუ ნაციონალური მოძრაობის მაინც ეს ჭირი ურჩენია, მოკლედ მოძალადესა და კორუმპირებულ შორის ხალხს ნუ მაინც ჯანდაბას კორუმპირებული ურჩენია. აი დაახლოებით ზან რო ეხლა უтряრებ მოახდინოთ ასეთი განწყობაა. ამიტომაც მელია როგორც მე ხვდები არ არის მოტივირებული რომ იყოს ამარჩეუნების ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი. დიახ. მას აქვს მოტივაცია რომ იყოს დამოუკიდებელი კანდიდატი, იმიტომ რომ თუ მას ექნება საერთო ოპოზიციური მხარდაჭერა ბლანშიოს უკვე გამოწილი არის სტატისტიკურად, რომ ასა აქვს მოგების შანსი. თბილის გლდანში შეიძლება ითქვას, რომ თბილისის რაღაცა გასაშუალოებული Erdvari სტატისტიკა შეიძლება იყოს, ამიტომაც მე ვფიქრობ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, არავის თავზე არ ოახვებ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ აი ხვალ რო დადგეს ნიკა მელია როგორც დამოუკიდებელი კანდიდატი, რომელიც ექნება არანომერი 5-ი, არავითარ ნომერი 47-ანაც მოუწევს წილისყრით, მას ექნება მოგების შანსი. მაგრამ ნომერი 5 ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი ნიკა მელია, მე ვფიქრობ, რომ განცერული არის არჩხებისთვის ეს მას თითochondაც ძალიან კარგად ესმის და სწორედ ამიტომაც მე ვფიქრობ ის არ ცდილობს და ცდილობს რომ თავი აარიდოს უprostrola და ამ მაგრამ ეს იცის ხელისუფლებამაც და ამიტომ ცდილობს ალბათ რომ ვერ მოხდეს ამ კანდიდატის სირგლის შეჯერება იმიტომ რომ აი მაგალითად გიორგი ვაშაძე პატარა ვაშაძეზე მაქვს საუბარი ის salsakha და მომსო კი ბატონო მე მხარს დაუჭერ ნიკა მელიას თვითმართველობის არჩევნებზე ქალაქის მერად მაგრამ კვეტრად უნდა გამოიჭნოს მიხეილ სააკაშვილი საკსესედი ნაპიროდა. ანუ რეალურად ქიმერაა, ანუ ისraz რომ მელია იყოს ყველა პარტიის კანდიდატი ხო? არა, თქვენ რაც თქვით, ეგ პიქით დადასტურებს, რომ თუ მელია იქნება არა სააკაშვილის და ნაცალორო მოძრაობის არამედ დამოუკიდებელი კანდიდატი. კი, ან საერთო პარტიული მაინც ხო, ყველა პარტიის. ხო, ნახე, როგორც გაფორმდება, ხო, გესვით საბოლოო ჯამში ადამიანები ამორჩეულები ინფორმაციას იღებენ ვიზუალურად 90% და ეხლა ნიკა მელია გვერდზე არ უნდა ეხათო სააკაშვილი არ უნდა იყოს 5 ნომერი და ეხლა პროგრამაში რა ეწერება ამას არ წაიკითხავს 90% მაგრამ საარჩენო კამპანიაში არ უნდა იძახდეს სააკაშვილი რომ ჩამოვლა ოქტომბრიდან მე მივხედავ ქვეყანას და ნუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ როგორც იყო წინა საარჩენო კამპანია წარმართული ამას ვხედავდით ამitsuis არ ჩანს ჯერჯერობით სააკაშვილი ვზატყოფნა აი თავისი მოსაზრებები აქვს, თავისი შეხედულებები აქვს. ახლა ბაზარზე არის ასეთი მოთხოვნა, საზგოდება ჭირდება ლიდერი, სულ ერთია ეს მელია იქნება, gahari იქნება თუ chipurdainze იქნება, რომელიც მოაშორებს ივანიშვილს და არ დაუშვებს სააკაშვილის მობრუნებას. აი ჯობჯეზე რომ წარმოგიდგინოთ დევს ეს ვაკანსია. განმოცხადებული აქვს ქართულ ხალს. ეგა, ამას მელია თუ ვერ შეასრულებს, gaharia შეასრულებს, gaharia თუ ვერ შეასრულებს, ვიღაცა გამოჩდება. ეს არის გასის სიტუაცია. ანუ gaharia შეარჩევს, შეასრულებს, იმიტომ რომ gaharia პროდუქტივით gahariaც ვერ ასრულებს. ხო, ანუ აი, ჯერ gaurkvelia, ვისი პროექტია? 2-ი და არის საზოგადოება გაყופיლი. ნაცს მიაჩნია, რომ თვითონ ქეზერაშვილის როლეა და ასე ვთქვათ, სააკაშვილის პროექტია, გარკვეულწილად ყოველ შემთხვევაში თემატურად. ამას ამტკიცებს ოცნება, ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ეს არის ბიზნეს გეგმა ბ. ანუ ეგ არის აი ფიქრობ რო პერსონებზე არ არის ეს ჩამოკიდებული აი სულ ერთია მე რომ ანალოგია გავაკეთოთ 2000-ი წლების დასაწყში იყო ასეთი ვითარება. ქართულ ხალხს ყავდა ყელში ამასული შევარდნაძე აი ვინც ჩამოაგდებდა იმას დაუჭერდა ხალხს. ასლანო ვერ გააკეთა ეს გვახსოვს, კურკურებდა შევარდნაძესთან და ვერც შალვა ვერ გააკეთა მეერე გახსოვთ. კიდე ეს ლეიბორიستები იყვნენ, ვერ გაგები და ეს აი უპირისპირდებოდნენ ჟვანიას ძირითადად, მაგრამ სისტემასთან და აპირის მოვიდა სააკაშვილი რომელსაც არანაირი სასტარტო უპირატესობა არ ჰქონდა ეხა არც გვარიშვილობი და არც რაღაცა მაგრამ მან როგორც კი თქვა რომ შევარდნაძე არის გახსოთ ის ცნობილი გამოსხმა თავრობის თემაზე ნაგავი ده ეს ნაგავი უნდა გავიტანოთ ქვეყნიდან იმ წამში გახდა მისი რეიტინგი რომელთაც გახდა მოიგო პირველი ადგილი დღესაც ეხა არა აქ დიდი მნიშვნელობა შეიძლება რომელიღაცა ოპოზიციური ლიდერი უпро სიმპათიური იყოს და რომელიღაცა ნაკლები და რა ხალხი ყველაფერს აპატიებს და ყველაფერს დაუვიწყებს თავის બેკგრაუნდში რაც აქვს. გახარიასაც კი. გახარიასაც კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა 20 ივნისს დაუვიწყებს და კიდევ ბევრ ამესაც და 20 ივნისზე მეტი წოდები შეიძლება გქონდეს სხვა პოლიტიკოსებს. თავი არის თუ საზოგადებამ დაიჯერა, რომ ეს არის კაცი, რომელიც სააკაშვილს და ივანიშვილს მოაცილებს პოლიტიკური ხმжვლობიდან. სააკაშვილზე კიდე ნაკლები კითხვეია, მაგრამ ეხა ივანიშვილთან დაკავშირებით ეს ადამიანი ვერ ჩამოყალიბდა რის გამოც მე ვფიქრობ, რომ მისი რეიტინგი ეხა ობიექტურად რო ვთქვა нур 빌라드ரோв так вот ари мтлад исети магали როგორიც 2-3 თვის წინ იყო მაგრამ gahariyas ა ანუ ივან ფიქროთ რომ უнда გამწავოს უფრო თვითონ ბიძინა ივანიშვილი თვითონ რა უнда უndas მე არ მიხმართ ეს თვითონ უнда გადაצუტოს მე ვფიქრობ რომ ხალხი ამას ელოდება ეხა მე რო დავდივარ რა ვიცი საზოგადოებასთან რომ მაგ შეხვიდრა აი ამას ელოდება არის საჭირო მოთხოვნა ლიდერზე რომელიც შეცვლის ხელისუფლების და არ დაუშვებს ძინახ ხელისუფლების რევანშს ჯერჯერობით ესეთი ასე თქვათ აპლიკაცია ვერც ერთმა ვერ შემოიტანა. როგორთქი შემოვა ეს განაცხადი? საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა, როგორთქი დაიჯერებს ხალხი რომ აი ეს არის კაცი, როგორს დაიჯერეს სააკაშვილი რომ აი ეს არის კაცი, რომელიც მოგვაცილებს შევარნაძეს და გახსოვთ რომ მოიგო ის არჩევნები? ეხლაs როგორთქი დაინახავენ, მე ვფიქრობ რომ იმ პოლიტიკური ძალის სიტუაციაში და ის ხელს თქვენი აზრით გიორგი gahariyas აი ამ სიფტყეზე გადატანას ის რომ შევიდა რომ მხოლოდ მაგასად ჟვანი ველი gedachta pirad ragas gargul urtiertobebs shevardnadzesdan mimartebas. თუმცა საბოლოოდ მაიც სააკაშვილის მხარი დაიჭירה, ხომ? თვითონ რევოლუციის დროს. დიახ, მაგრამ მე ხა ძალიან კარგად მახსოვს ეს პერიოდი, რომ რატო იყო სააკაშვილის რეიტინგი უფრო მაღალი, ვიდრე ის საუბრობდა პირდაპირო. შევარდნაძე არის მოსაშორებელი. შვანია საუბრობდა მამალაძეზე და რაღაც მეორე меся ჯორბენაძეზე და მესამე მეოთხე ხარის ხომა ჩინონიკევზე. რატომ? რთული საქმელია, ახლა მე შემიძლია ვივარაუდო, რომ უბრალოდ რაღაცა პიროვნული ურთიერთობები არსებობდა, რომელსაც ვერ აღწევდა. შეიძლება gaharias-აც აქვს ეს რაღაცა აი პიროვნული ვალდებულებები ივანიშვილთან, არ ვიცი. შეიძლება სხვა მომენტია, ამაზე მე ვერაფერს ვერიგეტყვით, მაგრამ ახლა ფაქტია, რომ ეს კაცი არსაუბრობს არსებული სისტემის წვლილზე. ეს პაქტია. აა, აი მის გადასვა სხვა მოცემულობაში პრემიერის პოსტიდან გასვლის შემდეგ. აა, სხვადასხვა რი აღხსნა მოუძებნეს პოლიტიკოსებმა, ექსპერტებმა, მედიამ, რომ მან ედგვარი იმუნიტეტი გაიკეთა ამ საკითხით. მეურენი ამბობენ, რომ ეს უბრალოდ შეთამაშებული თამაში იყო და მესამენი კიდე უკავშირებენ ისევ კეზერაშ ლის და იმცნობელანუ მელიას გადადგომის შესახებ გეგმას. შენი შეფასებით, როგორც დამკორوابლის სტატუსიდან ამ შემთხვევაში რა მიგაჩნია gahkhareas motivatorat tuk'i esem dzaprad ivanishos arupiris pirdeba ა ვერ გეტყვით პირველ რიგში ვიტყვი რა მაგ ბრალდებებიდან სერიოზულად ვერცერც ვერ განვიხილავ რატო ექა იმიტომ რომ შენ იცი დიდი ხანია მედიაში ხარ და საქართველოს როგორც კი ვინმე რეიტინგი იზდება, იწება, რომ ჯერ პირველი ბრალდება როგორც წესი არის რუსეთის ჯაშუშია, თუ ამან არ გაჭრა, მე რომ და აღმოჩინო რომ ბაბუა ყავდა სომეხი და ნუ თუ ამანაც არ გაჭრა მე სექსუალურ ორიენტაციაზე და ეს ეხა ენას ძვალი არ აქვს და ა სანამ მე არ ნახავს შეიძლება იყოს მე კი არ მომბობ რომ ის არის გეზერაშვილი არაფინანსებს, მარა ეხა უბრალოდ თქვა რომ გეზერა შუა ფინანსებს და ამის უკან არაფერი არ იყოს მე ვფიქრობ რომ ეს რთულია ამაზე სერიოზულად მსჯელობა რაც შეხება იმას რა შეიძლება იყოს მოტივი, მისი мотиваტორი მას ობიექტურად ქონდა ძალიან მაღალი მხარდაჭერა გადადგმვის მომენტში. დიქო ხალხი თვლიდა რომ აი ეს არის მომავალი პრემიერი, აი ეს არის კაცი რომელიც ამ კობახიძის და ივანიშვილის და არისაშვილის პრემიერი იყო და აი გადადგმვის მომენტში ვიძახი, ქონდა ეხა მას ობიექტურად და ეს ქართულ მოოცნებ ამات ძალიან კარგად იცოდა და ამიტომ ყავდა წინასაარჩენო წის პირველ ნომრად. და როგორც კი არჩენები დამთავრდა, გახსოვთ რომ იმ პოლიტსაბჭოში რაღაც მეხუთე ნომრად გაუშვეს, ხო? ანუ ქართულოცნებ ესmodo ძალიან კარგად და ეს ხა ეკა შენც ძალიან კარგად გესმის და გვახსოვს ჩვენ ბევრი ეჭვიანობა პოპულარული ლიდერებ ზე ოტრაშვილის საქმე მაშინ წავიდა ცოტად ნაცებში აი რაიმრო სააკაშვილზე მეტი მაღალი რეიტინგი და უწერა და იგივე კომპლექსი ბურჯენაძის ფმართაც ქონდა სააკაშვილს და ივანი შმუსაც ეხა აშკარაა რომ მოწონს უფრო დაუშვათ მამუკაბახტაძის ტიპის ჩინოვნიკები ან ღარიბაშვილის ტიპის ჩინოვნიკები და არ მოწონს gaharia რომელიც არ არის ჯოხი რომელსაც ეთყვი YouTube-ით ჩააწერინებ გადადგომის განცხადებას და დაკარგავს სამი წელი დელეთე კი არა რაღაცა ფუნქცია აქვს Facebook-ზე რომ შეიძლება მეორე რეაქტივაცია მისცე აი ესე უყურებს ივანიშვილი თავის პოლიტიკურ ლიდერებს დროებით აპაუზეს კარგი გაივით რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ ამ თემას დაუბრუნდეთ ისე თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაძრებები გადაცემაში "თროული დიალოგი" ეკასეხნიაშვილთან ერთად. კეთ დაბრუნდით პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ დროული დიალოგის პומარი. გახლავთ პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი ბატონი კახაკუყავა. ბატონ კახა ძალიან საინტერესო თემაზე შევჩერდით საუბარზე. ანუ ეს რეაქტივაცია საკეთებსო ბატონი იბიძინა ივანიშვილიო პოლიტიკოსები, უპირველესად პრემიერების და ლიდერシップების ზogadად პარტიის. როგორი ფიქრობთ, აი ახლა 43% რაც არის ჩამკეტი მექანიზმი, ხომ მიშელის დოკუმენტის თანახმად ადგილობრივი თვითმმართველობის არჩენაზე მოახერხებს თუ არა? კართული ოცნების ხوار არი უბრალო მარტივი თვითმართველობის არჩევნების სერიოზური წალ გამყოფი იქნება მომავალო პოლიტიკის. რა შანსები აქვს ქართული ოცნებას? მე მგონი არის 53% მაგნიშნით ჩაიწერა ზუსტად იმ ევროპელი შომულების მიერ რომ ამისი შანსები დაახლოებით თანაბრად აქვს ხელისუფლებას და ოპოზიციას ახლა, რო ჩაწერილიყო 50 გასაგები იყო და ეს ა პრიორი ნიშნავდა ბადამდელი არჩენებს. და შესაბამისად დაახლოებით ის ციფრი მოძებნეს, რომლის შანსიც ხელისუფლებისაც სააკრომი აღციოს და ოპოზიციასაც. ა შანსი ნამდვილად აქვს. ადგილობრივი არჩევნების თავის სპეციფიკა, როგორც ეს აქტიობა დაბალია, პლუს ოპოზიციაში შეიძლება ეხა ნაკლები, ასე თქო, ფინანსური დანახარჯები იყოს გაწეული ვიდრე საპარლამენტო არჩევნებში გაიწია და არის ხელს უწყობს ექნება რაღაცა გარკვეული ისეთი კოზირები, რომელთაც მას შეუძლია რომ შედეგი გაამჯობესოს. კი ბატონო. აი ახალი დღეს არის, ასე ვთქვათ, დაიწყო ბრიუსელში NATO-ს სამიტი, მორიგი არ ვარ წარმოდგენილი ამ დონის ხონისძეებაზე, როგორც ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში რაღაც სტარტაპები ამ საქმეში და მუდმივად ოპოზიციის ნაწილი აპელირებს ხელისუფლების მისამართით, რომ მისი ძალიან ცუდი საგარეო პოლიტიკის შედეგია და მისი პრორუსული ვექტორი, თუნცა ვერც იმ რუსეთთან ვერაფერი პროგრესული არ გვაქვს. მოსაზრება შენი ამ მიმართულებით რამდენად სწორ ხაზოვანია საგარეო ვექტორი საქართველოსი ჩემი მოსაზრება ამ ზგიзде საერთოდ განხავდება სტრატეგიულად როგორც ხელისუფლების ისე ოპოზიციის პოზიციისაგან და სამწუხაროდ დრო აჩვენებს რომ ჩვენი პოზიცია 10-12 წლების წინაც იყო სწორი როცა ამბობდით რომ ნატოში ინტეგრაცია ეს არის რეალური პროექტი შეიძლება კარგი იდეა ნატოში ინტეგრაცია ისე ამისთვის მუდმივად აი პრორუსული ალექსიევიჩი და კაკრავე თქვა მაგრამ მე მახსოვს ჯერ კიდე პარლამენტის წევრი ვიყავი როცა სააკაშვილი ამბობდა ეს 2006 წელი იყო ალბათ რომ ეгайცად ჩვენ ვიქნებით ნატოს წევრი ანუ 2007-ში უნდა გამხდარიყავით ნატოს წევრი ეხლა არის 2021 წელი და რა თქო ნატოს წევრები არის სტატუსიც ვერ შეგეცვალა ანუ არც კანდიდატის სტატუსი არ მიგვიღია მე კითხულობა ასეთу ისე დასავლურ პრესას, დასავლურ პოლიტიკოსებს უსმენ და პრინციპში არამე ექსკლუზივი არ მაქვს, ქართულ ტელეარხებსაც გადაიცემა ხოლმე მათი კომენტარები. როცა ამბობენ ისინი რომ საქართველოს ნატოს წევრი ვერ გახდება, თვალსა წერ მომავალს. სხვაზორს იგივე თქვა, არის ერთი ევროპარლამენტარი, რომელიც ძალიან კეთილი თვალით უყურებს საქართველოს კალიურანდე, ანუ ამათი სამხარს რომ უჭერს ხოლმე. ევროკავშირის ევრობაზისაც თქვა რომ ნუ არასერიოზული არი. ანუ თავისივე მომხრე ევროპარლამენტარმაც კი თქვა რომ არასერიოზული ჩვენ ძაი ძალიან ა პრიორი აცხადებს ქართული ოცდებად რომ ჩვენის პარტია ვიქნებოდეთ ომიცო ევროკავშირშიო გაწევრიანების დაჩქარებას მოახერხებსო. რა თქმა უნდა არის იმ დათა თუშხელში ზებოს მომენტი რო არის ა აღწერილი ხო? ეხლა იტყვიან ეხლა მე 24-ში იტყვიან რომ აი მიშას ბრალი იყანო ოპოზიციის ბრალი იყო ან პანდემიის ბრალი იყო რა მიზეს ვერ მონახავენ თუ ეგეთი დაპირებები გავდე ხო 2012 წელს დაპირებები უკვე აღარც გვახსოვს იმდა რა თქმა უნდა ოდენო მაინ სერიოზული ადამიანი რომელსაც ცოტა რაღაცა არ ეკითხულობს ან რაღაცას აკვირდება იცის რომ საქართველოს წევრობა ნატოში არ არის დღეს არც განიღილება ანუ არ არის ეს რა ვიცი ტრამპმა თქვა მერკელმა თქვა ყველა თქვა ვისაც იგი ჯკუა მოეკითხებოდა ეხლა ჩვენ მაინც და მაინც უნდა უსმინოთ იმას რა ქვია ღარიბაშვილი რა სიტყვია ეს არ არის ეს სერიოზული თემა ამიტომაც სამი ძეც არ მიგვიწუეს ეს ამიტომ რომ არც უნდა მივეწვიეთ სხვაშორის ვიტყვი იმას რომ საქართველოსაგან განსხვავებით აი უკრაინის პრეზიდენტ ზელენსკის უფრო მეტი როგორ ჩანს თავმოყარება აღმოაჩნდა თან გასაგებია რომ დიდი ქვეყნის პრეზიდენტია და უფრო მეტი ხმის ამღების უნლობაცაა და თქვა ახლა რამოდენმე დღეს წინ ინტერვიუში وان გვითხარით ეს ნატოს წევრობასთან დაკავშირებით მიიღეთ გადაწყვეტილება ან ახლა ეს ზეპირი და ცარიელი დაპირებები ჩვენ არ გვაინტერესებს რა საკმოთ ხისტი განცხადება ქੁੰდდა და ლოგიკურია საკართველოს არ შეიძლება ეს რომ ასეთ მნიშვნელოვან საკითხს ქვეყანა უყურებდეს ასე არასერიოზულად რო ნატოში გაწევიანება არის განმოცხადებული ქვეყნის თავად პრიორიტეტად იმდენზე რომ კონსტიტუციის შეარჩიცა შეტანილ მაგრამ კაცი არ არის რომ იკითხო როდის ხვალ ზეგ ბულბულ რო არ გვიღებენ ჩვენი ბრალია იმათი ბრალია რამე თუ გვაქვს შესაძლებელი 3 მეტროზე უნდა გადავხტეთ 9 მეტროზე უნდა ხო რაღაცა რაციონალური უნდა არსებობდეს ამაში ეს არის ძალიან irrational და ძალიან არასერიოზული ამბავია ძალიან გავს ეგ აი ფაზას დაასრულებს ძალიან გავს ნატოს და ევროკავშირის წევრობა ზუსტად იგივე თაღლითობა არის 82 შეიძლება ბანკები კროსდაステ რაღაც მაგდაგვარი რომელიც ამბობენ რომ შემოიდანეთ 100$ და 500$ დაგიბრუნებთო. აი ძალიან გავს ამას, იმიტომ რომ არაფერი სერიოზული. არა, ნატოში შესასვლა ცალსახად გაწერილია ის გეგმა სასამართლოს მიუקרწოებლო რეფორმების გატარება, სასამართლოსში თელი ლიგი წინაპირობები აიქრო მოხდა, ხომ? ეს წინაპირობები ცნობილია ყველასთვის, მაგრამ ჩვენ ვერ მივაღწევთ, ჩვენაა პოულწლიურად ეს ასე ვთქვათ, შეფასებები და თუ ეგა გიზეზი უნდა იყოს, ნატოში ცალს რომ გაგაწერიან 20 ცალსახად ამას წინათ ვკითხულობდი ინგლისურად იყო და შემდეგ ქართული ინტერპრეტაცია აი ზუსტად ეს უნდა მეCTk. ეს თემაც და მაგის გარდა კიდევ უპირველესი ნომერი პირველი არის თავისუფალი არქივები, სადაც არ იქნება გაqaqbების პრეცედენტები ძალიან განულებული და ხა მთელი 6-ითვე ყვიროდა მთელი ოპოზიცია რომ გაqaqbდა არქივები, გაqaqbდა არქივები. ბუნებრივია რომ ნატოში კარიც არ გაჭრაჭუნდება ნატო შეესვლელი იმიტომ რომ კითხვის ნიშნის უსვეს. უბრალოდ ბოლო 21 წელიწადში 2000 წელიწადში გააკეთეს მაგრამ ჩვენი ნეოპოლიტიკოსებიც და საზოგადოებაც ხომ თანხმობთ რომ სრულად თავისუფალი არჩევნები საქართველოსი არ ტარდება ხომ? ანუ mosqid-სააკადგილი და ისე იღებენ ან რეალურად პირდაპირ უნებში ხომ? სხვა და სხვა პრეზიდენტებია. დიახ, თუმცა ვიხვეწები, კიდევაც, მაგრამ ну, ماشي რა გამოდის, რომ მაშინ მართალი ყოფილა ოპოზიცია რო ეძახის ხელისუფლებაზე რომ თვითონ არუნდა ნატოში გაწევრიანება და ამიტომ ახალი ხალხი შეენდო. ხო, მაგრამ ხელისუფლებები 100 000 ხელისუფლებას არუნდა. გეთქმები. არა, ამიტომაც მომობრო, არ არის ეს სერიოზული ხათ, როგორ წარმოგიდგენიათ მართლა სასამართლოს მიუკერძოებელში რო იყოს ბრალი და აი თქვენ ხართ საქართველოს პრეზიდენტი თუ პრემიერი თუ მთავრობა და გინდათ გაწევრიანება ნატოში და რა, მურუსიძეს გადააყოლებთ? ხო ხდებით რო ეს ხალხი ანაზღაურმადი და თანანაზღაურების საკითხები. 2006-ს ბატონ კახარ, თქვენც ძალიან დიდი ხნის პოლიტიკოსი ბრძანდებით და მეც, როდესაც 2006 წელს ჟურნალისტობდი, მახსოვს სააკაშვილის ეს კორესპონდენტი, როდესაც ვიყავი, გამოსვლები და როდესაც ნატოსკენ ინტენსიურად მიდიოდა და ის შემდეგი და რაღაცა Map-ზე გადასვლა, სხვა რაღაცა ერთ წელიწადში, არ ვიცი ახლა ვისი წყალობი დროგორ, ვისი პროვოცირებული, მაგრამ რუსეთის ფედერაციამ დაიწყო საქართველოს ჟოურის ქვეყნის ტერიტორიაზე, სადაც ომი მიმდინარეობს ან ქვეყნის ტერიტორიის ნაწილი ოკუპირებულია ნატოში ან ტერიტორიუმი ტილიანობა თუ და გოულია პრობლემა ხო ნატოში გაწევრიანება ანუ რუსეთის ფაქტორიც გასათვალისწინებელი აქ როგორც ხელის შემშლელი ბარიერი ასე რუსეთის ფაქტორი რო არის გასათვალისწინებელი ამას საუბრობ ამდენი წელია თორე აბა ჩვენ რო ვიყოთ ეხა სადღაც გრენლანდიასა და ისლანდიას შორის რა თქმა უნდა მეტი შანსი გქენებოდა ნატოში გაწევრიანების და უბრალოდ ამაზე ვსაუბრობდა რა 2007 წელს არ ვიცოდით რუსეთის ფაქტორი თუ 2008 წლი შემდგომ გავიდე უკვე 13 წელი და რო ვიღებ ვიძახით რომ იგვიღებენ ნატოში ეხლა არ ვიცით რა თქმა უნდა რუსეთის ფაქტორი არის უზარმაზარი არ უნდა მოველაპარაკოთ ხო არასოდეს არ იქნება თანახმარო ჩვენ ნატოში გავწევრიანდით აბ რა مشين გამოსავალია ამიტომ ვიძახი რომ არ არის ეს ნატო გამოსავალი არასერიოზული არის ეს და კითხულობთ ხო ეხლა ჩვენ რომ ამბობთ რომ ჩვენი მოკავშირეები არიან და რუსეთ საქართველოს გამო აიერ თელის დასავლური პრესა მაგალითად წერს არა ეხა საქართველოს ნატოში გაწევრიანებასე წერს იმაზე რომ გააყავს ის შდილოეთის ნაკადი მილსადენი გერმანიас რუსეთთან და განიხილავს როგორც უახლოეს პარტნიორს საფრანგეთი როდესაც 3-4 წელიწადში ბერშლო პარაკოვ და ყილინზე დღეს უკვე საუბრობს რომ რუსეთთან ურთიერთობების გადატვირთვა უნდა მოხდეს ამის გამო ეხა გაალბრაზდება და გამოაცხადოთ მერკელი პუტინის აგენთან ძალიან ინფანტილიზმი არის ჩვენი ბრალი არის ჩვენი შეცდომა არის როდესაც გونيةრო თეოსოფლიოში მარტო რუსეთი არის ბოროტი და დაარჩენს ყველა საქართველოს პატრიოტი არ არის ასე. არის სნობილი, უნივერსალური გამონათქვამი, ძალიან ადრე საუკუნეებში ნათქვამი, რომ არ არსებობს პოლიტიკაში მუდმივი მტრები და მუდმივი მეგობრები, არსებობს მხოლოდ მუდმივი ინტერესები. რა თქმა უნდა, საფრანგეთის, გერმანიის, ინგლისის, ამერიკას და ყველა ის ქვეყნები, რომლებსაც ეს გადაწყვეტელობა აქვს, მისაღები, იმოქმედებს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. და არ არის მათ ინტერესებში რან პატიოსნად იქცევიან ხო გვითხრა მერკელმა რომელიც არის მეორე ქვეყანა ნატოს კლუბში ხო თბილისში ხო იყო ჩამოსული ხო გვითხრა რომ სხვა საქმეს მიხედეთ და ნატოს თავი დაანებეთ ვერ მიგიღებთ ევროდო ეხლა რა ვიცი ამის შემდეგ რო ქუეყანა მაინც რა ვიცი ნატოს გენერალური დივანი რასმუსენი ასე და ყველა გამოდი ცევრობაზე არა მაგრამ აი თქვენ გზაზე და ჩვენ ხარს უჭერთ და ამერიკას ელჩი რო არის ატეხილი საქართველოს პარლამენტში რატო არ მიგვიწუეს ეხლა ცევრობა თუ არ გაინტერესებს და შამპანურის დსალევად მიგვიწუებენ რა თქმა უნდა და იქ შამპანურის დსალევად სხვადასხვა ქვეყნის ლიდერები დადიან და პარტნიორებად და იქ რაღაცა ოცეული სხვა thứ შორის ბატონი კახა ლევან ვასაძე თქვენაი リーდებით გამოვიდა ე პოლიტიკურ სერბიალზე მანამდე ის როგორც ბიზნესმენი თავის პოლიტიკურ აზრებს ასაჯაროვებდა ხოლო მე და ახლა უკვე პარტია ჩამოაყალიბა თქვენ საგარეო ორიენტერთან მიმართველებში ძალიან emtkhveit ერთმანეთ ზოგადად რა შანსები აქვს მას იმიტომ რომ ძალიან რადიკალურად შეხვდა ოპოზიციის დიდი ნაწილი შეიძლება რაღაც დონეზე მართლაც ჩანდეს რომ ასე იდენტური ხედები გვაქვს თუმცა მთლიანობაში მე ვიწილად არ ვეთანხმები იმას რასაც ასაძე საუბრობს ა შანსები, რავი, როგორ გითხრეთ, ახლა კონკურენტის მიერ პოლიტიკური პარტიები კიდე არიგინდა კონკურენტები ვართ. მოცნავდები შანსებზე საუბარი ყოველთვის ისეთია. არა, ეს რა ხან ახლად შემოგვყრი რომ არის, იმიტომ გეკითხებით. მე თავს აზレვანს 2018 წელს საპრეზიდენტო არჩევნებში კენჭისყრა. მე ვფიქრობ, რომ მაშინ მან არასწორი გადაწყვეტილება მიიღო, როცა არ ჩაერთო, მაშინ როცა მისი რეიტინგი იყო 0% უფრო მაღალი პოლიტიკურ პროცესში. და რამოდენიმე კრიტიკული მომენტი როცა იყო რაღაც ისე გამოჩდა მას უნდა და ესე თუ არ უნდა და რომ pro sahelisuflebo pozitsieit gamowi da ese aghiko qomsoqhoshi yeah. sazgoddebonda ro ar mogatqlot mets damcha shtabi shtileba rom is mains uh, khelisplebis mimart ipo simpatieit ganqobeli ametonats yeah. yeah. me pikro bro opositsiour elektoratshi gauqirdeba mas uh, reitingis popoeba ratshe kheva prosamtaorobo elektoratshi aris eseti ambao hekaro yeah. sheileba akon vigatsa sva partiebi da tkuan ro kai bichi khar kai gogox khar magram khmas mains qoltvis miscemein uh, martol partias is khalkhi vis dasekmebuliia sajero samsakhursian აგora და არის მიბმული მართლпарტიას ამტომაც მე ვფიქრობ რომ ლევანს როეს ნაბიჯი 2-3 წლის წინ გადადგა בערოდ მეტი შანსი ექნებოდა ვიდრე დღეს დიახ და აი გადაცემის დასასრულისკენ მინდა რომ ერთგვარად შენი პარტიის გეგმებს ზეგსაუბრო კახა ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები მართლაც ახლა არის განსაკუთრებული დატვირთვის მქონე და ზოგადად შანსები რამდენად იქნება დღის წესრიგში კოალიციების თემა ამ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებზე შემ ხარი დაუჭيرეთ ზაზახათიაშვილს და იმავდროულად რამოდენიმე მცირე პარტიამ, დაბულ ბიუჯეტიანო პარტიამ ასე ვთქვათ, შე გამოაცხადეთ კოალიცია ეროვნული ფრონტის სახEx და მოუწოდეთ ყველას, რომ შემოუერთდეს ამ კოალიციას იმ პარტიებს, რომლებიც თავისთავს არ ასოცირებენ არც სააკაშვილის არც ცივაძიშვილის ბანაკთან. ეს ეხა ჩემი მოგონილი არ არის და ყველა საუბრობს, ნუ ყველა თואრ ძალიან ბევრი საუბრობს ამის შესახებ, რომ ორ პოლიციანობა არის ჩიხი. აიმე 2000-იანი წლების დასაწყისში როდესაც გავიხსენე, როდესაც შევარნაძე აბაშიძის შორისი იყო, ასე ვთქვა, დაყფილი ფრონტის ხაზი გადიოდა. ყოველას გვესმოდა, რომ ჩიხი იყო და აუცლებელი იყო რაღაცა მეტი ფერი პოლიტიკურ პალიტრაში და მართლაც ესე მოხდა, რომ როდესაც გასდა ახალი პოლიტიკური სპექტრი, ერთი და მეორე ორივე მათ დატოვა პოლიტიკური სივცე. მეც ვფიქრობ, და ამას ხალხიც გძნობს, რომ ის კი არა, რომ ივანიშვილი მოწონს, მაგრამ იმ ოპოზიციის ფონზე, რომელსაც ის ხედავს, არ უღირს შეიძლება იმდენი აქტიურობა როგორც დაუშვათ აქტიურობა 2006-ში, 7-ში, 8-ში. ფაქტია რომ ოპოზიციის აქციებზე არ არის ეს 100-დან 200.000-ის კაცი, რომელიც ჩვენ გვახსოვს იგივე hippodrome-ზე და სხვა აქციებზე. ამიტომ ჩვენი ძლობა, ჩვენი ძალიან მოგეთალებული. ზოგან ფულს ჩამხomar და და კარგა თავისი აი გაიზარდა რაღაც პოლიტიკურად. ობიექტურადაც ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ куча ახლა საფჭთა პერიოდში, როდესაც არისო არჩენები, გასაგებია რომ ყველაფერზე დომინანტია ბატონო. აი ახლა ნელ-ნელა როდესაც კoi, ну, арჩენების გზით ერთხელ მეორედ, მესამე ჯეიცვალა შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, კუჩავ დამაკარგა თავისი აქტუალობა, გარკვეულწილად ეს არნიშნავს, რომ მომავალში არ იქნება რაღაცა ისეთი цვავი აქცია, რომელიც პოლიტიკური პროცესების კორექტირებას მოახდენს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, რასაც ჩენ ამბობ, ხალხი რომელიც ადრე კუჩაში გარბოდ და ყოვ ნებისმიერ პროტესტზე, ეხა შეიძლება პროტესტი ქონდეს, ფაქტია ყოველ შემთხვევაში რომ ნაციონალური მოძრაობამ ბოლო არჩევნებში აიღო 21% ხმები, ვიდრე ჩვენ ავიღეთ საქართველოს მოუწე 2007 წელს, მარა კუჩაში გამოიყანა 10ჯერ ნაკლები ხალხი, ვიდრე ჩვენ გამოვყვავდით იმ წლებში. ანუ 800.000 ხმა დაფიქსირდა ამ კლიენობაში ამ ოპოზიციური ბლოკის სასარგებლოდ, მაგრამ რა ვიცი კუჩაში ახლა არ მინდა თქვა რაღაც ციფრი რომ მეវិញ შეედაოს, მარა ახლო მიახლოებულიც არის ყო ამ პარამეტრთან. კი ბატონო 10000-ից უკვე ძალიან ისეთი მაღალი ციფრი იყო. ماشي ჩვენ მაშინ დაგუწერეს 500000-ში ხმა და იყო აქციები, რომელზეც 100000-ზე მეტი ადამიანი გამოсуლა. კი ბატონო, კი, ნამდვილად გეთახმებით. ვფიქრობ, რომ ალბათ ზოგადად ელექტორატსაც აქვს უკვე სხვა მოთხოვნები, რამდენადაც უკვე ისტორიული გამოცდილებაც დაგrowდა ხელისუფლების არჩევნების გზით ცვლილების ალბათ ამანაც იმუშავა და სიმართლე თქვა, იმანაც რომ ადამიანების असხურები თვითგადერჩენაზე არიან უკვე ესეც არის ის შორის თავდროზე ეგვიპტის რევოლუცია როცა მოხდა იქ ითქვა კიდევაც რომ ერთერთი მიზეზი აი რატომ მოხდა ეს ეგვიპტის სტატორა სხვაგან არის დემოგრაფიული რესურსი რომ ბევრი ახალგაზრდა იყო ქვეყანაში დღეს ჩვენ ვართ სამწუხაროდ პენსიონერების ქვეყანა და ახალგაზრდების წილი იმდრო გარბიან ევროპაში ახლა უფრო მეტად ახალგაზრდები ვიდრე პენსიონერები ხდება кое-ერთი დაბერება და ბუნებრივია პოლიციაში შეიძლება რომ ვინმესდან გიხილო ამ და დაიჭიროთ რომ არის წილი პარტიების კოალიცია, სადაც რამოდენიმე პარტიამ გამოაცხადეთ ევროული ფრონტი და მზად ვიქნებით ყოველსთან კაი ორი პოლიციის გარდა რომ ვითანამშრომლოთ კი ბატონო. ან თუ კითხულობთ კოალიციაში ოცნებასთან და ნაციონალებთან ამ ორს გამოურიცხავს და ნოცთან ნახავთ. ანუ ნაციონალურ მოძრაობისგანაც შორს დაიჭერთ მოხარსთან ქართული ოცნებისგანაც. ნახოთ, შემოდგომა არ არის შორს, კიდევ გება დიჟებით, თალბათ უფრო, შესაძლოა ინტენსიურ საარჩევნო ფაზაში გადავა. მადლობთ. პოლიტიკური პროცესები, წარმატებებს გისურვებთ ჩვენს მაყურებელს და მსმენელს. შევახსენებ რომ თავის უფალი საქართველოს ლიდერი ბატონი კახაკუკავა იყო ძალიან საინტერესო საუბريط. დიდი მადლობა რომ გვიზმეთ და გვიყურებდით. მოავალ შეხვედრამდე. თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთაც მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკას ეხნიაშვილთან ერთად.